წინა ვიდეოში საუბრობდით იმაზე, რომ შეგვიძლია პროექცია გავაკეთოთ წრფეზე, წრფე მარტივად პარამეტრიზებით შეგვიძლია გამოვსახოთ ვექტორის, სადაც C არის სკალარი, რომელიც ეკუთვნის ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეს, ხო? ნამდვილი რიცხვია მოკლედ. და პროექციაზე საუბრობდით, როგორც გარდაქმნაზე, აღნიშნავდით აი ესე პირველი 400 ინგლისური სიტყვის. და თქვათ L, ELIAS ინდექსი არის L წრფეზე. რაიმე პროექცია შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, როგორც RN-დან გადაყვანა ძალიან ზოგად შემთხვევაში RN-ში, თუმცა ნუ ჩვენ შემთხვევაში ახლა წრფე უბრალოდ R1 არის, ხო? მაგრამ მაგას ახლა დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ანუ ზოგადად გარდაქმნა შეგვიძლია წარმოვადგინოთ, როგორც RN-დან RN-ში პროექცია ისევე ზოგად იქნება, როგორც ნებისმიერ სხვა გარდაქმნა, უბრალოდ ჩვენ ვნახულობთ ცოტა უფრო მარტივად აღსაქმელ შემთხვევას. და ნახეთ, რისი ტოლიც არის ეს პროექცია, ანუ როგორ შეგვიძლია გამოვსახოთ ეს პროექცია, როცა წრფესთან გვაქვს საქმე და ერთ ვექტორთან, რომლის პროექციის პოვნაც გვინდა. ნახეთ, რომ ეს არის ეს ჩვენი ვექტორი, გამრავლებული სკალარულად იმ ვექტორზე, რაც განსაზღვრავს ამ წრფეს, შეფარდებული ამავე ვექტორის სკალარულ ნამრავლთან, თავისთავზე სკალარულ ნამრავლთან, ეს ყველაფერი მომწევს რიცხვს და ეს გამრავლებული ისევ v ვექტორზე, რომელიც ისევ და ისევ განსაზღვრავს იმ წრფეს, რომელზეც პოულობთ პროექციას. ახლა დააკვირდებოდით, რომ თავისთავზე ნამრავლი გვაქვს ნიშნულში, ანუ აი ქვემოთ ეს ზოგადი ჩანაწერი რომ გავაკეთოთ, რაღაც ვექტორი რომ გავამრავლო თავისთავზე სკალარულად, უი, ვედავწერე. რაღაც ვექტორი რომ თავისთავზე გავამრავლო სკალარულად, ეს მომცემს ამ ვექტორის სიგრძის კვადრატს, ეს გახსოვთ ალბათ. საკმაოდ ძველ ვიდეოებში გავარჩიეთ. და მაშინ შეგვიძლია აი ეს პროექცია გადავწეროთ შემდეგნაირად, რომ ეს არის x ვექტორი გამრავლებული v ვექტორზე, შეფარდებული v ვექტორის სიგრძის კვადრატთან, ეს რიცხვია და ეს ყველაფერი გამრავლებული შემდეგ v ვექტორს. პრინციპში ამ წერტილს არ დავწერ, იმიტომ რომ შთაბეჭდილებას ტოვებს სკალარული ნამრავლის და ეგ არ არის, ხო? ახლა უფრო მოსახერხებელი იქნებოდა რაღაცნაირად საქმე რომ გქონდეს ერთეულ ონ ვექტორთან, ხო? იმიტომ რომ მაშინ ქვემოთ სიგრძე არც დაждდებოდა, ანუ 1 იქნებოდა სიგრძის კვადრატი და გვექნებოდა პირდაპირ გამოსახულება. ესე იგი v-ს სიგრძის კვადრატი რომ იყოს 1, ან თვითონ სიგრძე რომ იყოს 1, ანუ საქმე რომ გქონდეს ერთეულ ონ ვექტორთან, მაშინ აი ამ გამოსახულებიდან დაგვრჩებოდა ესეთი რაღაცა. x-ი გამრავლებული v ვექტორზე სკალარულად და ეს ყველაფერი გამრავლებული ისევ v ვექტორზე. და საბედნიეროდ შეგვიძლია ნებისმიერი ვექტორიდან მივიღოთ ერთეულოვანი ვექტორი, ხო? ანუ როცა გვაქვს რაიმე წრფე, რომელიც განმარტებული არის ერთი კონკრეტული ვექტორით, რომელიც არ არის ნულოვანი, თქვათ აი ესა ჩვენი v ვექტორი, არანულოვანი და არანულოვანი პრინციპში იგულისხმება და არ არის ერთეულოვანი, უფრო მნიშვნელოვანი ეგა. მაშინ განსაზღვრავს რაღაცა წრფეს, რომელიც აი როგორც ზემოთ ნახეთ, შეგვიძლია გავაკეთოთ პარამეტრიზირება, პარამეტრიზაცია. მაგრამ მე თუ მოვისურვებ, შემიძლია ვიპოვო ერთეულოვანი ვექტორი, რომელიც იქნება თანამიმართული ამ v ვექტორის, უბრალოდ ზომა იქნება 1, ხო? ანუ ეს ვიცით რომ ამის სიგრძე, ესე იგი, მაიცა ფერი შეურჩევი, ისა ამის სიგრძე. თუ ვიცით რომ არ არის 1, მაშინ მარტივად შეგვიძლია მივიღოთ ერთეულოვანი ვექტორი. უბრალოდ უნდა ავდგეთ და გავყოთ თავის სიგრძეზე ეს ვექტორი, ესე იგი იქნება v ვექტორი, ერთი გაყოფილი v ვექტორის სიგრძეზე და ეს გამრავლებული v ვექტორზე. და ეს ეფექტურად მოგწონს ერთეულოვან ვექტორს, რომელიც თანამიმართული არის v ვექტორის, მაგრამ ზომა აქვს 1. და მაშინ შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ ჩვენი L წრფე, ანუ ეს წრფე არის L-ი, ხო? შეგვიძლია განსაზღვროთ თურმე აი ამ ერთეულოვანი ვექტორით. არაფერი ამაში განსხვავებული არ არის, შინაარსობრივად ზუსტად იგივეა. და დავწეროთ, რომ C ეკუთვნის ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეს. მაშინ აი წინანდელი მაგალითი რომ გავიხსენოთ, წინა ვიდეოში გქონდა ვექტორი, რომელიც განსაზღვრავდა წრფეს, ეს ვექტორი იყო 2 1, ხო? და ვექტორი, რომლის პროექციის პოვნაც გვინდოდა, ეს იყო ვექტორი 2 3. ახლა ამ ტაქტიკით შეგვიძლია ჯერ ეს v გადავაკეთოთ ერთეულოვან ვექტორად, მაშინ გვექნება იგი v-ს სიგრძე რომ ვიპოვოთ, ეს რა არის? ეს არის ფესვი კომპონენტების კვადრატების ჯამიდან, რაც არის 2-ის კვადრატს პლუს 1-ის კვადრატიდან ფესვი, ანუ ფესვი 5. ფესვი 5 არის სიგრძე, ესე იგი, რაც ნიშნავს, რომ ერთეულოვანი ვექტორი, რომელიც იქნება აი ამის თანამიმართული, იქნება 1 გაყოფილი ფესვი 5-ზე და გამრავლებული თვითონ ამ ვექტორზე, რომელიც არის 2 1. და მაშინ შემიძლია უკვე გამოვიყენო აი ეს ერთეულოვანი ვექტორი, ნუ აღარ გავყვები ამ მაგალითს, უკვე გაკეთებული გვაქვს,
და ან პრინციპში შემიძლია გამომრავლო კიდე თითოეულ წევრზე და იმის ნაცვლად რომ აი ამ ვექტორით და ამ x ვექტორით ვიპოვო x ვექტორის პროექცია, შემიძლია აი ეს გამოსახულება შევადგინო უკვე, სადაც პირდაპირ გამოვიყენებ ერთეულოვან ვექტორს. ახლა გავიაზროთ ესე იგი რომ აქ ეს v ვექტორის ჩანაწერი როგორ გაკეთებული, სინამდვილეში იგულისხმება, ეგრე გამოდის, რომ ერთეულოვან ვექტორზე გამრავლება გამომივა. ანუ ამ შემთხვევაში გამოვიყენებ ესეთ გამოსახულებას, რომ პროექცია L-ზე x ვექტორის ეს იქნება x ვექტორი გამრავლებული ერთეულოვან ვექტორზე, რომელიც განსაზღვრავს წრფეს და ეს გამრავლებული შემდეგ ერთეულოვან ვექტორზე. ანუ აი ამ ეს მომცემს სკალარს რაღაც რიცხვს და ეს გამრავლდება ერთეულოვან ვექტორზე. ანუ აქ ეს შეიძლება დამობნევლად გამოიყურებოდეს, იმიტომ რომ აქ v-ი გვაქვს აღნიშნული ერთეულოვანი ვექტორი. უნდა გავიაზროთ ეგ კარგად, რომ ასეთი ჩანაწერი თუ გვაქვს, ესე იგი იგულისხმება, რომ ერთეულოვანი ვექტორი გვაქვს, რომელზეც ვამრავლებთ x ვექტორს და მაგით გვაქვს განსაზღვრული წრფე. ახლა რადგან ასეთ მარტივ სახემდე მივიყვანეთ პროექცია, რომელზეც ვთქვით რომ გარდაქმნა, მოდი შევამოწმოთ, არის თუ არა პროექცია წრფივი გარდაქმნა. ხვდებით ალბათ რისთვის ვამოწმებ. იმისთვის ვამოწმებ, რომ თუ მართლა წრფივი გარდაქმნა, თუ აკმაყოფილებს იმ ორ პირობას, რაც საჭიროა, რომ დააკმაყოფილოს წრფივმა გარდაქმნამ, მაშინ შემეძლება შეუსაბამო გარდაქმნის მატრიცა და კიდევ უფრო გავიმარტივო ცხოვრება. ასე რომ მოდი ნახოთ. ესე იგი, პროექცია პირველი არის ჯამის მიმართ თუ სრულდება მისი თვისება, ანუ ჯამი გარდაქმნის, უბრალოდ ჯამის გარდაქმნა არის თუ არა გარდაქმნების ჯამი, ეგ მაინტერესებს. და მოდი ამიტომ ნახოთ L-ზე პროექცია A ვექტორს პლუს B ვექტორის. ნახოთ ეს რას უდრის. გამოვიყენოთ აი ეს განმარტება, ერთეულოვანი ვექტორის განმარტება. მაშინ გვექნება, რომ ეს არის A პლუს B ვექტორი. ანუ ეს ხო რაღაცა ვექტორია და ანალოგიურად აი ახაც რაღაც ვექტორი მაქვს, ხო? რაღაც ვექტორი გამრავლებული სკალარულად ერთეულოვანზე და ეს ყველაფერი გამრავლებული ერთეულოვანზე, ხო? ამასაც ზუსტად ეგრე გამომრავლებ ჯერ სკალარულად ერთეულოვან ვექტორზე. და შემდეგ ამ შედეგს გამომრავლებ ისევ ერთეულოვან ვექტორზე. ახლა მოდი გავყვეთ ამას. Ну, რა ვიცით? ვიცით, რომ შეგვიძლია გავხსნათ აქ ფრჩხილების სკალარულ ნამრალზე, ვიცით, რომ განრიგებადობა მუშაობს შეულობრივად, ასე რომ რა გვექნება? გვექნება A ვექტორი გამრავლებული სკალარულად U ერთეულოვან ვექტორზე პლუს B ვექტორი გამრავლებული სკალარულად U ერთეულოვან ვექტორზე და ეს ყველაფერი გამრავლებული ისევ ერთეულოვან ვექტორზე. და ახლა აქედან რა გვრჩება? შეგვიძლია კიდევ ერთხელ გავხსნათ ფრჩხილები და გვექნება მარცხნივ A ვექტორი გამრავლებული სკალარულად U ერთეულოვან ვექტორზე და ეს სკალარული ნამრავლი გამრავლებული U ერთეულოვან ვექტორზე პლუს იგივე B-ზე. ანუ B გამრავლებული U-ზე სკალარულად და შემდეგ ეს გამრავლებული კიდევ U-ზე. და ახლა დავაკვირდეთ, რომ პირველი ამათგანი აი ეს არის პროექცია, ეს არის A-ს პროექცია, ხო? A ვექტორის პროექცია L-ზე და ანალოგიურად მეორე არის B ვექტორის პროექცია L-ზე. ესე იგი, გამომივიდა რომ A ვექტორის პროექციას პლუს B ვექტორის პროექცია უდრის A პლუს B ვექტორის პროექციას. ესე იგი, პირველი დაკმაყოფილდა, პირველი მოთხოვნა. და ახლა მოდი მეორეც ვნახოთ, მეორე რა არის? მეორე არის, მოდი მას პრინციპში აქ ჩექსაც გავაკეთებ. მეორე არის რომ გვინდა რომ სკალარულ ნამრავლს, უბრალოდ სკალარზე გამრავლებული ვექტორის პროექცია იგივე იყოს რაც ვექტორის პროექცია გამრავლებული შემდეგ სკალარზე. ესე იგი, პროექცია L-ზე რაღაც სკალარჯერ რაიმე ვექტორის. მოდი ნახოთ რას უდრის. ეს რა იქნება? ეს იქნება, ნუ, ესაა ჩვენი C ჯერ არის ჩვენი ვექტორი, რომლის პროექციასაც ვაკეთებთ. X-ის ადგილას ეგ ჩავსვათ მაშინ, C ჯერა გამრავლებული სკალარულად U-ზე და ეს გამრავლებული U-ზე. ახლა აქედან რა შეგვიძლია დავასკვნოთ? ნუ შეგვიძლია ეს სკალარი რადგან არის, უბრალოდ ფრჩხილებს გარეთ გავიტანოთ, ხო? გვექნება ესეთი გამოსახულება. A გამრავლებული სკალარულად U-ზე და ეს გამრავლებული U-ზე. და აი ეს არის პროექცია უკვე. და შესაბამისად გამოგვივიდა რომ მივიღეთ C გამრავლებული A ვექტორის პროექციაზე. ესე იგი, დაკმაყოფილდა მეორე მოთხოვნაც, ანუ ცალსახად მივიღეთ, რომ მართლაც არის წრფივი გარდაქმნა პროექცია. პროექცია არის წრფივი გარდაქმნა. მაშინ, ახლა შემიძლია ავდგეთ და შევუსაბამო ამ წრფივ გარდაქმნას გარდაქმნის მატრიცა. ესე იგი, მე ვიცი, რომ პროექცია რაღაც x ვექტორის უდრის x ვექტორი, ეს x ვექტორი გამრავლებული
ერთეულოვან ვექტორზე, ეს გამრავლებული კიდევ ერთეულოვან ვექტორზე და აი ეს შემიძლია ახლა მე წარმოვადგინო როგორც რაღაცა ა მატრიცა, უბრალოდ გამრავლებული x-ზე. ანუ მე პრაქტიკულად x-ს როცა გარდავქმნი პროექციით, ერთის მხრივ შემიძლია ასე წარმოვადგინო და მეორეს მხრივ რადგან წრფივი გარდაქმნა, უბრალოდ რაღაცა მატრიცაზე გამომრავლო. და ვიცი რომ ეს მატრიცა უნდა იყოს 2-2-ზე, როცა საუბრობ პროექციაზე, რომელიც უბრალოდ წრფეს ეხება, ანუ წრფეზე პროექციას როცა ვპოულობ. ანუ ახლა ჩვენი მაგალითები ისევ შევნიშნოთ, რომ არის გარდაქმნა R2-დან error-ში. ხო, პრინციპში R1-ი თქვი, მე მგონი ვიდეოს დასაწყისში რაც არ არის მართალი, იმიტომ რომ R1 ერთ განზომილებაში არ ვართ. ანუ წრფე არის, მაგრამ ორ განზომილებაში მდებარეობს ეს წრფე და ანუ სიბრტყიდან სიბრტყის სხვა უბანზე გადაგვაქვს უბრალოდ ვექტორი, ხო? ანუ ასახვას როცა ვაკეთებთ რაღაც ვექტორის, აი აქ არის ეგ ვექტორი და ახლა აქ გადმოვიდა. ანუ წფეზე კი მოხდა, მაგრამ ისედაც თავიდან წფეზე იყო. რეალურად სიბრტყეზე ვაკეთებთ მის ასახვას. ანუ თავიდან იყო აი აქ სადღაც და ასახვა მისი არის აი აქ. შესაბამისად ერორიდან ერორში, ერერთი რაღაც არც ისე სწორად უთქვი სინამდვილეში. ერორიდან ერორში არის გარდაქმნა. მაშინ ახლა მოდი ნახოთ როგორ შეგვიძლია ვიპოვოთ ჩვენი გარდაქმნის матриცა. Ну, გახსოვთ ალბათ როგორც უნდა ავდგეთ და ერთეულოვან матриცაზე ვიმოქმედოთ აი ამ გარდაქმნით და ვიპოვით მაშინ შესაბამის გარდაქმნის матриცას. ესე იგი, ანუ გავიაზროთ რომ U ერთეულოვანი ვექტორი შეგვიძლია წარმოადგინოთ როგორც ესეთი კომპონენტებიანი ანუ კომპონენტები წარმოადგინოთ მისი, ანუ U1 და U2 კომპონენტები ზოგადად და უნდა ავიღოთ როგორც თქვი ერთეულოვანი матриცა, რომელზეც უნდა ვიმოქმედოთ რომ მივიღოთ გარდაქმნის матриცა. ესე იგი, ჩვენი გარდაქმნის матриცა იქნება ასეთი ვიღაც. პირველ სვეტად ექნება 1-0, აი ამაზე ნამოქმედარი გარდაქმნა, რასაც მოგვცემს. ესე იგი, აი ეს მთელი ყველაფერი უნდა ჩაუტაროს 1-0-ს, ანუ 1-0 ვექტორი, აი აქ x-ის როლში არის ახლა 1-0 ვექტორი. უნდა გავამრავლოთ სკალარულად ერთეულოვან ვექტორზე, რაც არის გამრავლება u1 u2-ზე, ხო? და შემდეგ ამისი შედეგი უნდა გამომრავლოთ ისე u1 u2-ზე. u1 u2. აი ეს იქნება პირველი სვეტი, ახალი პირველი სვეტი, რომელსაც მივიღებთ გარდაქმნის матриცაში და მეორე ანალოგიურად მეორე შემთხვევაში უნდა ვიმოქმედოთ 0-1 ვექტორზე. და ნუ დანარჩენი იგივეა, ხო? სკალარულად უნდა გამომრავლოთ u1 u2-ზე და ეს გამრავლდეს ისე u1 u2-ზე. u1 u2. აი ეს იქნება ჩვენი ოი, ფრჩხილის დახურვა დამამიწყლა. აი ეს იქნება ჩვენი ახალი матриცა, გარდაქმნის матриცა. ეს არის ესე იგი ერთი სვეტი, რომელიც აი ამის ადგილას იქნება და ესეც მეორე. მოდი ახლა ნახოთ ეგ რა იქნება. ცოტა უფრო ცხადად ჩავწეროთ. ესე იგი ა გარდაქმნის матриცა 1-0-ზე რომ გამომრავლოს სკალარულად u1 u2. რა დამრჩება აქედან? აქედან დამრჩება მხოლოდ u1, ხო? და ეს u1 გამრავლდება აი ამ u1 u2-ზე. ანუ u1 აქედან დამრჩება როგორც რიცხვი, აქედან დარჩება u1 როგორც რიცხვი. ანუ აქ მოდი დავწეროთ შესაბამისად u1 გამრავლებული u1 u2-ზე და მეორედან დამრჩება პირიქით u2, ხო? აქედან დამრჩება u2, იმიტომ რომ ნამრავლის შედეგი, ანუ პირველი აქ 0 გვაქვს, ამიტომ u1 გავიქრება, როგორც აქ u2 გავიქრა და 1 დაგვიტოვებს u2-ს. და ეგ გამრავლდება u1 u2-ზე. ესე იგი გვექნება u2, საუკეთ ვქნა, u2 გამრავლებული u1 u2-ზე. აი ეს არის ახლა ჩვენი ახალი матриცა, მაგრამ ცოტა უფრო კიდე ცხადი სახე მივცეთ. ანუ ავდგეთ და u1-ზე გამომრავლოთ აი ამ სვეტის ორივე კომპონენტი და u2-ზე ამ სვეტის ორივე კომპონენტი. და მაშინ რას მივიღებთ? ესე იგი, მაშინ მივიღებთ ესეთ რაღაცას. გვექნება u1-ის კვადრატი ზემოთ. ქვემოთ გვექნება u1 ჯერ u2. აქ გვექნება u2 გამრავლებული u1-ზე. და აქ გვექნება u2-ის კვადრატი. ესე იგი, გამოდის რომ ა матриცა, გარდაქმნის матриცა, რომელზეც უნდა გავამრავლო რაიმე ვექტორი, რომ მისი პროექცია ვიპოვო, აი ასეთი სახისაა. ანუ ეს არის ზოგადი ჩანაწერი. ანუ აი წეგანდელი მაგალითი რომ გავიხსენოთ, სადაც გვქონდა წრფე, რომელიც განმარტებული იყო ერთეულოვანი ვექტორით 1 გაყოფილი ფესვი 5-ზე 2 1, ხო?
ესე იგი, თვითონ ერთეულოვანი ვექტორი გამოიყურებოდა ასე, ცოტა უფრო მოკლედ რომ ჩავწეროთ, ეს იყო 2 გაყოფილი ფესვი 5-ზე და 1 გაყოფილი ფესვი 5-ზე. მაშინ ასე თვითარებაში матриცა გარდაქმნის матриცა იქნება შემდეგი რამ, ესე იგი, ეს არის U1, ეს არის U2, ხო? პირველ ადგილას გვექნება U1-ის კვადრატი, ანუ 4 მე5-დი, ეს არის პირველ ადგილას. შემდეგ ქვემოთ გვექნება U1 გამრავლებული U2-ზე, რაც არის 2^1 ზემოთ და ქვემოთ 5, ანუ 2 გაყოფილი 5-ზე. აქ გვექნება ისევ მათი ნამრავლი, ანუ 2 გაყოფილი 5-ზე და აქ გვექნება U2-ის კვადრატი, რაც არის 1 მე5-დი. ესე იგი, ნებისმიერი x ვექტორი, ახლა თუ მინდა რომ მე ნებისმიერი x ვექტორის პროექცია თუ მინდა ვიპოვო, მაგალითად აი მაქვს რაღაცა x ვექტორი, ხო? ესა x ვექტორი. მაშინ პროექცია ამ x ვექტორის ჩვენს L წრფეზე იქნება აი ეს матриცა, რაც ახლა ვიპოვეთ. ესე იგი, матриცა 4 5 2 5 2 5 1 5. აი ეს გამრავლებული უბრალოდ x ვექტორზე. და ვინც არ უნდა იყოს ახლა ჩვენ x ვექტორი, გამამრავლებთ ამ матриცაზე, რომელიც ვიპოვეთ ერთეულოვანი ვექტორის გამოყენებით და მივიღებთ რომ აჰო, აი ეს არის ესე იგი მაგის პროექცია. ან თქვათ, სადღაც აქეთ თუ არის წამოსული ეს ვექტორი ვიღაცა y ვექტორი და ვარქვათ, ნუ რა მნიშვნელობა აქვს რას დავარქმევთ ხო სიმდულეში. ისევ გამამრავლებთ ამ матриცაზე და აჰო, აი ეს არის მაგისი პროექცია. თქვათ, აქეთ თუ იყურება ვიღაც, აი ეს არის მაგის პროექცია და ასე შემდეგ. ესე იგი, რადგან დავადგინეთ ამ ვიდეოში რომ წრფივი გარდაქმნა პროექცია, მაშინ შევძლებდით და შევძელით კიდეც რომ შეგვესაბამებინა გარდაქმნის матриცა და ნახეთ რომ თურმე გარდაქმნის матриცა ზოგადად, ნუ როცა ერორიდან ერორში გადავდივართ, ასე გამოიყურება, ანუ ერთეულოვან ვექტორს უბრალოდ აი ესე გამოვიყენებ ამ матриცის შესაქმნელად, ასე ვთქვა, ანუ საპოვნელად რა არის გარდაქმნის матриცა და მორჩა, შემდეგ როცა მაინტერესებს რაიმე ვექტორის პროექცია ჩემთვის საინტერესო წრფეზე, უბრალოდ მის შესაბამის გარდაქმნის матриცაზე გავამრავლებ ამ ვექტორს და მორჩა, პროექცია ნაპოვნია.